მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ოზურგეთში სულ მალე იუსტიციის სახლი გაიხსნება. სამშენებლო სამუშაოები ბოლო ფაზაში შედის. სამინისტროს წარმომადგენლები იუსტიციის სახლის მომსახურების სერვისებზე კონკრეტდებიან. ქალაქ ოზურგეთის ინფრასტრუქტურას კიდევ ერთი შუში შენობა უამრავი სერვისით შეემატება. მალე ოზურგეთში იუსტიციის სახლი ამოქმედდება. აიდი ბარათი, პასპორტი, ქორწინების, ქონებისა და კომპანიების რეგისტრაცია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ მომსახურებისა, რითაც ოზურგეთელები ისარგებლებენ. ახლა დაგებული იუსტიციის სახლი ჯამში 250-ზე მეტ სერვისს დაიტევს. აღნიშნული მომსახურების მიღება კი მოქალაქეებს კომფორტულ გარემოში, გამარტივებული წესით, ერთი ფანჯრის პრინციპით შეეძლება. დღეს სამინისტროს წარმომადგენლებმა მშენებლებთან ერთად ბოლო დეტალები გაიარეს და შენიშვნები გასცეს. იუსტიციის სახლის მომსახურების დარბაზი იქნება სამნაწილად გაყოფილი. მომხმარებელი უცეს შემოვა, ჯერ იგი მოხდება თვითმომსახურების სივრცეში, სადაც თვითონ დამოუკიდებლად თანამშრომლის დახმარების გარეშე მიიღებს სერვისებს. შემდეგ მოხდება სწრაფი მომსახურების სივრცეში, სადაც სერვისის მიწოდების ხანგრძლივობა არ აღემატება 2-3 წუთს და შემდეგ არის ხანგრძლივი მომსახურების სივრცე, სადაც მიიღებენ კონსულტაციას. იუსტიციის სახლის მომსახურების დარბაზი აღჭურვილი იქნება უფასო ინტერნეტით, უფასო კომპიუტერებით, იქნება კომფორტული მოსაცდელი გარემო და კიდე რაც თავარია, ბავშვთა გასართობი კუთხე იქნება. აი მოცემულ გრაფიკში ვждებით სამშენებლო სამუშაოები თითქმის კი არა დასრულებულია. ეხლა ამ წუთას ვასრულებთ პატარა ისეთ შტრიხები, რომელიც არის რაღაც დარჩენილი საქმიანობას ვასრულებთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ნომერ 2 საჯარო სკოლაში მომავალი პირველი კლასელებისათვის ღია კარის თემა იყო. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ნომერ 2 საჯარო სკოლის დირექტორმა მარინა ჯაფარიძემ სკოლაში სტუმრად ოზურგეთის მეცხრე ბაღის აღსაზრდელები, მათი მშობლები და აღზრდელები მოიწვია. მოწვევის მიზანი სტუმრებისათვის იმ პირობების გაცნობა იყო, თუ რამდენად კეთილმოწყობილია და რა პირობების შეთავაზება შეუძლია მომავალი პირველკლასელებისათვის ოზურგეთის ნომერ 2 საჯარო სკოლას. სკოლის დირექტორმა მარინა ჯაფარიძემ სტუმრებს დაწყებითი კლასებისათვის განკუთვნილი საკლასო ოთახები დაათვალიერებინა, შემდეგ კი სკოლის დარბაზში მათთვის განკუთვნილ ღონისძიებაზე მიიპატიჟა. ნომერ 2 საჯარო სკოლაში არსებული მუსიკალური და ქორეოგრაფიული სტუდიის დაწყებითი კლასის მოსწავლეებმა სტუმრები ცეკვით და სიმღერით გაახალისეს. ღონისძიების დასასრულს კი პატარები სცენაზე მიიწვიეს და ერთად სიმღერაც შეასრულეს. ეს მართლაც საოცრად ლამაზი დღე იყო ჩვენ სკოლაში. ჩვენ ღია კარის დღე ჰქონდა. შევხვდით პირველ კლასელებს, პოტენციურ პირველ კლასელებს. ყველაფერი 1 აპრილს უკვე დაიწყება რეგისტრაცია პირველ კლასელების და ჩვენ ჰქონდა სურვილი, რომ აი მშობლებს, მათ აღმზრდელებს და პატარებსაც თვალით ენახათ, სად შეიძლება არჩევანი მათ გააკეთონ. არჩევანი ბევრია ჩვენს ქალაქში საბედნიეროდ და ერთ-ერთი ჩვენ დღეს შევთავაზეთ აი ამ ფორმით მათ და ვფიქრობ, რომ ამას ალბათ სხვა სკოლებიც გამოეხმაურებიან და მათ ექნებათ არჩევანის გაკეთების საშუალება. 15 სექტემბრიდან 15 ნოემბრამდე საქართველოს რეგიონებში პროფესიული გადამზადების ტრენინგი ისწავლე დღეს დასაქმთი ხვალ გამართება. როგორც პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ დღეს გამართულ ტრადიციულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, პრეზიდენტის ინიციატივითა და სახელმწიფოს დახმარებით დაინტერესებულ პირთა პროფესიული გადამზადება მოხდება. ტრენინგი 20 ქალაქსა და რაიონულ ცენტრში, მათ შორის ოზურგეთში გაიმართება და მსურველები ცოდნას კომპიუტერულ უნარჩვევებში, ინგლისურ ენასა და პროფესიულ ორიენტაციაში მიიღებენ. ეს არის პროფესიული ორიენტაციისა და პროფესიული გადამზადების ტრენინგი, ისწავლე დღეს დასაქმდი ხვალ. საინტერესოა ის, რომ პროექტი განკუთვნილია რეგიონებისათვის, 20 ქალაქსა და რაიონულ ცენტრში მცხოვრები მოსახლეობისათვის, რომელსაც სურთ შეიძინონ ცოდნა კომპიუტერულ უნარჩვევებში, ინგლისურსა და პროფესიულ ორიენტაციაში. დღეს სამუშაო ბაზარზე არსებული კონკურენციის პირობებში საჭირო ადამიანს ჰქონდეს ის უნარჩვევები, რაც დაეხმარება მას საკუთარი თავის წარმოჩენაში. პრესპიკერმა ისაუბრა ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც და განაცხადა, რომ ამ კუთხით მარტო წყლის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისას დაახლოებით 15000 ადამიანი დასაქმდება.
როცა საუბრობთ გაწეული სამუშაოებზე ან დაგეგმილ პროექტებზე, რომელთა განხორციელება უკვე მიმდინარეობს ან დაიწყება უახლოეს მომავალში, უნდა აღნიშნოთ, რომ განსაკუთრებული ადგილი უკავია აქ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. მარტო საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობაში 25000 ადამიანის დასაქმება არის გათვალისწინებული, 15000 ადამიანი ჩაერთვება წყლის ინფრასტრუქტურული მიმართულებით გაწეულ სამუშაოებში, 4000 ადამიანი რკინიგზაში, ასევე გათვალისწინებულია რამდენიმე 1000 სამუშაო ადგილი სოფლის მხარდაჭერის პროგრამაში. საქართველოს ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის პლეი-აუთში ოზურგეთის მერცხალმა პირველი ქულის აღებაში ცვლა. შეხვედრა მერცხალსა და გაგრას შორის თბილისში მერანის სტადიონზე გაიმართა. საჯის სასტუმრისთანავე ტერიტორიულ უპირატესობას მასპინძლები გაგრას ფეხბურთელები დაეუფნენ. სტუმრები კი ძირითადად საკუთარი კარის უსაფრთხოებაზე ზრუნავდნენ. პირველი ტაიმის 45 წუთი ძალიან დაბალ ტემპში გაილია. მეორე ტაიმში კი ოზურგეთელებმა შეტევაზე გადაწყობა სცადეს და ერთ მომენტში საჯისაგან პენალტის დანიშნასაც ითხოვდნენ, თუმცა უშედეგოდ. საბოლოოდ შეხვედრა ფრე ანგარიშით 0-0 დასრულდა. ჩვენ ძალიან გულდაწყვეტილი ვართ, თამაში უნდა მოგვეგო. თამაში ნარსილა გამომდინარე, ეს თამაში იყო მოსაგები. დღითიდღე გუნდი უმატებს, პროგრესირებას განიცდის და ალბათ მომავალ თამაშებში უფრო კარგად წარდგებით ჩვენი მაყურებლის წინაშე. განწყობა ისეთია, რომ ბიჭები და გუნდის მთლიანი კოლექტივით, რომ ჩვენ ვიბრძოლეთ უკანასკნელ თამაშამდე. ასე რომ ჯერ დაკარგული არაფერი არ და გვაქვს შანსი, რომ მოხვდეთ 4 საუკეთესო გუნდში. პლეი-აუტის მეხუთე ტურში ნაჩვენები შედეგებით ყველაზე მეტად ჩეხურამ და გურიამ მიხეირეს. მეორე ეტაპზე ზედიზედ მეორე გასვლით მატჩში ლანჩხუთელებმა გაიმარჯვეს და მომგებიან ოთხეულში ადგილი დაიმკვიდრეს. გურიამ ბათუმში ადგილობრივი დინამო ანგარიშით 3-1 დაამარცხა. ქალაქ თბილისში ჩატარებულ საქართველოს პირველობაზე ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში ოზურგეთის სპორტსკოლის მოჭიდავეებმა 1 ოქროს, 4 ვერცხლისა და 3 ბრინჯაოს მოპოვება შეძლეს. საქართველოს პირველობაზე ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში 1995-97 წელს დაბადებულ ფალავანთა შორის ოზურგეთის სპორტსკოლის მოჭიდავეებმა ძიასპარეზეს. აქედან 8 სპორტსმენი საქართველოს ნაკრებში იქნა შეყვანილი. პირველი ადგილის დაკავება თემურ კვაჭაძემ შეძლო. მეორე ადგილზე ლევან ქავჟარაძე, გიორგი დარჩია, გიორგი გუჯაბიძე და გიორგი ჯაფარიძე გავიდნენ, ხოლო მესამე ადგილები იური ლომაძემ, გიორგი ხუჭუამ და ვასილ თავბერიძემ გადაინაწილეს, რაც მწვრთნელების ალექსანდრე ბოლქვაძის, ძმების ზურაბიანების, გურა მაჭარაშვილის, ანზორ ლომაძის, დავით მელუასა და გია ბაქაინძის დიდი შრომის შედეგია. პირველი ადგილის მფლობელი თემურ კვაჭაძე მალე აზერბაიჯანის საერთაშორისო ტურნირზე საასპარეზოდ გაიმგზავრება. ახალგაზრდა პერსპექტიული სპორტსმენები საპატიო დიპლომებით, მედლებით და თასით დაჯილდოვდნენ. მოჭიდავეები სამომავლო ორიენტაციას ევროპასა და მსოფლიოს პირველობაზე აკეთებენ. მანამდე კი ქალაქ ბათუმში საწვრთნელ შესარჩევ მომზადებას გაივლიან. უკვე საქართველოს ნაკრების წევრ სპორტსმენებს საწვრთნელ შესარჩევ მომზადებაში მეცხრე მონაწილედ აჭარის სახელით მოასპარეზე დათო ჩხარტიშვილი შეუერთდება, რომელმაც საქართველოს პირველობაზე მეოთხე ადგილის დაკავება შეძლო. საჯები კარგად იყო ორგანიზებული, ძლიერი მოწინააღმდეგებიც ყავდა, მაგრამ დავამარცხე და დავიკავე პირველი ადგილი. ახლა მომზადები საერთაშორისო ტურნირისათვის. ჩვენი ბიჭები კარგად გამოვიდნენ და მოიპოვეს 1 ოქროს, 4 ვერცხლის და 3 ბრინჯაოს მედალი. საწყენია, რომ ფინალში 4 ბიჭმა დათმობძოლა და მომავალში ტურნირებში ეკნება საშუალება გაშინჯვის საზოგადოებრივ და იქ გამოიჩენენ თავს. დიდი მადლობა აი ამ წარმატებისათვის გადაუხადოთ მათ, ასე მადლობა მინდა გადაუხადოთ მწვრთნელებს, მათ მწვრთნელებს და მადლობა ჩვენს რაიონის საგრებულოს და გამგეობის ხელმძღვანელობას, რომლებმაც ყოველივე გააკეთეს იმისათვის, რომ ეს ღონისება მაქსიმალურად მაღალ დონეზე ყოფილიყო მობილიზებული. ბიჭები მოტივირებული არიან და ვიმედოვნებთ, რომ ასევე სხვადასხვა სინჯის მედლებით დაგვიბრუნდებიან ამა თუ იმ საერთაშორისო ტურნირებიდან. 2-3 ოქროს გვეგმავდით, მაგრამ ამდენ შედეგს, ნამდვილად ამდენ ვერცხლს და ბრინჯაოს ამ შეჯიბრებაზე ვერ ფიქრობდით. ძალიან ბევრი 8 მონაწილე საქართველოს ნაკრებში აიყვანეს. მინდა მიულოცო მწვრთნელებს, მინდა მიულოცო დირექციას, სასპორტო სკოლას და არა მარტო სპორტსმენებს, მთელი ოზურგეთის და მთელი გურიის წარმატებაა ეს და ასევე მინდა ვისურვოთ მომავალში წარმატებული ყოფილიყოს ოზურგეთის ნაკრები და მოჭიდავეები. ეს გახდა შეგხედარსებული ბოლო ინფორმაცია. მე საუკეთესო სურვილებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.